მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ სხვა პოლიტიკურ პარტიებთან არ ვაწარმოებთ მსგავს მოლაპარაკებებს, იმიტომ რომ ჩვენ რესპუბლიკელებს და თავისუფალ დემოკრატებს გვაქვს, ასე ვთქვათ, პოლიტიკური წარსული, პოლიტიკური გამოცდილება. ჩვენ არაერთხელ გვითანამშრომლია, სწორედ პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე და ვფიქრობთ, რომ ამ ეტაპზეც მხოლოდ ეს პოლიტიკური ორი პოლიტიკური პარტია არის, ამ ორი პოლიტიკური პარტიის გაერთიანება არის ბლოკის სახით შესაძლებელი. წინა საარჩევნო კამპანიას ჩვენ ერთად ვაწარმოებთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ფიქრობთ კანდიდატებზე მთელი საქართველოს მასშტაბით და შევათანხმებთ ყველა რაიონში, ყველა სოფელში ჩვენს კანდიდატს. ამიტომაც ამ ეტაპზე კანდიდატების დასახელებას არ ვაპირებთ, ჩვენ გავდივართ რეგიონებს ყოველდღიურად, სად როგორი პოზიციები აქვს და რომელი პარტიის კანდიდატის წარდგენა იქნება უკეთესი ბლოკისთვის. ერთი სიტყვით ეს არის მუშა პროცესი, მაგრამ ერთ რამეს მინდა გაუსვათ ცალსახად ხაზი, რომ თავისუფალი დემოკრატები და რესპუბლიკელები, ჩვენ ორივე პარტია ღია ვართ ნებისმიერი ადამიანისთვის, რომელსაც სურს იაქტიუროს თვითმართველობის არჩევნებში, არ სურს იყოს რომელიმე პოლიტიკური პარტიის წევრი. ჩვენ ვაძლევთ შესაძლებლობას, რომ ჩვენი ბლოკის სახელით დამოუკიდებლად იასპარეზოს, დამოუკიდებლად წარადგინოს საკუთარი ხედვები, გეგმები თვითმართველობის არჩევნების წინ. ჩვენ ღია ვართ ყველა აქტიური ადამიანისათვის, რომელსაც უნდა არჩევნებში მონაწილეობის მიღება, მაგრამ უჭირს ესე ვთქვათ საარჩევნო ბარიერების გადალახვა და ასევე არ სურს იყოს რომელიმე პოლიტიკური პარტიის წევრი. ჩვენ ვაძლევთ ასეთ ადამიანებს სრულ თავისუფლებას. ერთადერთი პირობა, ორი პირობა შეიძლება ისე თქვას, არის ის, რომ უნდა იყონ ევროპული ღირებულების მატარებლები და უნდა იყონ დეცენტრალიზაციის მომხრე, ანუ უნდა იყონ ადამიანები, ვისაც სურს ძლიერი თვითმმართველობა საქართველოში. მერობის კანდიდატთან დაკავშირებით ერთადერთი რაც ამოყოფილია, არის ისეთი პოზიცია, რომელსაც ჰქონდა უჯრედო მხარს, თუმცა ის არ აპირებს პოლიტიკური პარტიისათვის მიიღოს მონაწილეობა. თუ ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ ჩვენ საკუთარი კანდიდატი არ ყოფილა. ამ საკითხთან დაკავშირებით ახლა საბოლოო პასუხისგაცემა არ შემიძლია, რა თქმა უნდა. ის, რომ ალიკო ელისაშვილი არ აპირებს პარტიის წევრობას, არც ერთ სრულად გასაგებია ჩვენთვის და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ ფორმატში შესაძლებელია მასთან თანამშრომლობა, იმიტომ რომ ზუსტად რესპუბლიკელები და თავისუფალი დემოკრატები ვუხსნით კარს ყველა ადამიანს, რომელიც არის აქტიური, ანუ ამას წინ რაც ვილაპარაკე, აქტიური, მაგრამ არ უნდა იყოს პოლიტიკური პარტიის წევრი. ჩვენ ვეუბნებთ, რომ ვითანამშრომლოთ ყველამ ერთად იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ორივე პარტიას გვჯერა, რომ ძლიერი თვითმართველობა არის საფუძველი ქვეყნის განვითარების. ალეკო ელისაშვილიც არის ესეთი ფიგურა, რომელიც თვლის, რომ ძლიერი თბილისი, დამოუკიდებელი თბილისი უკეთესი იქნება ქვეყნისათვის და მას არ სურს რომელიმე პარტიის წევრი იყოს, იყაროს როგორც უპარტიო კენჭი. ეს მისი გადასაწყვეტია, უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია ვითანამშრომლოთ, მოვნახოთ თანამშრომლობის ფორმატები. სწორედ ამაზე შესაძლოა მიმდინარეობდა კონსულტაციები, რა თქმა უნდა, საბოლოო გადაწყვეტლებამდე არ მივსულოთ და როგორ დასრულდება ნამდვილად არ ვიცით, მაგრამ ისევ და ისევ ვამბობთ, რომ ალეკო ელისაშვილი არის ძალიან საინტერესო კანდიდატი ამ არჩევნებზე და ჩვენთვის საინტერესო იქნებოდა ასევე მასთან თანამშრომლობა. ჩვენ ამ წუთას ისევ და ისევ ზომავთ შესაძლებლობებს და მერობის კანდიდატი უნდა გვყავდეს. ვინ იქნება ეს? ამაზე ვერაფერს ვერ ჯერ. ეს არ არის რთული საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ ამ შემთხვევაში ორივე პოლიტიკური პარტია ძალიან გონივრულად უდგებით ამ საკითხს და გავდივართ თვითონ რეგიონს ცალ-ცალკე, ზომავთ საკუთარ შესაძლებლობებს და იმის მიხედვით შევათანხმებთ, რომელი პოლიტიკური პარტიის კანდიდატი იქნება, თუ საერთოდ იქნება რომელიმე აქტივისტი, რომელმაც გამოხატა სურვილი ჩვენთან თანამშრომლობის. ამიტომ გვიჭირს ჩვენ ამ წუთას იმის თქმა, თუ სად რომელი კანდიდატი იქნება. ჩვენ მზად ვართ, რომ მივიღოთ ნებისმიერი აქტივისტი იმ იდეალებით, რასაც იმ ორი პირობით, რასაც ვთქვით. დანარჩენი უკვე მისი გადასაწყვეტია, როგორ რეაქტიურებს თვითმართველობაში და რას დაპირდება თავის ამოჩენას. რაც შეეხება პროპორციულ სიმდიდრეს, ჩვენ ვიცით, რომ ამ პროპორციულ სიმდიდრეს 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 ამ პროპ
დიახ. ამ შემთხვევაში ბალანსი როგორ გეკეთება? ანუ რას გულისხმობთ? თავისუფალ დემოკრატიასა და რესპუბლიკელებს შორის. ესეც შეთანხმების საგანია, აქაც 50-50-ზე იქნება მარტივად გადაწყვეტა. საერთაშორისო კამპანია. როდის იწყება საერთაშორისო კამპანია? სამდე რაღაც შტაბზე შეთანხმებული დემოკრატიის ასე ეს მოლაპარაკებები მიმდინარეობს და უახლოეს პერიოდში უკვე ყველაფერი დაიწყება. პრინციპში ამ განაცხადით, გაერთიანების განაცხადით ჩვენ დავიწყეთ საარჩევნო კამპანია, რაც შეეხება უკვე სხვა ტექნიკურ დეტალებს, ამაზე რა თქმა უნდა მიდის მუშაობა. სხვა პოლიტიკური ჩვენ კარი გავაღეთ ყველა უპარტიო ადამიანისათვის და აქტიური ადამიანისათვის. პოლიტიკურ პარტიებთან აღარ ვაპირებთ ამ შემთხვევაში თანამშრომლობას. და ის გადაწყვეტილება რჩება თუ არა თქვენ სამაში საპარლამენტო არჩევნებისთვის თუ ეს დამოკიდებულია მოწმობაზე რაც იქნება. არა, ეს ჩვენი ამ გაერთიანება ეხება თვითმართველობის არჩევნებს, თუმცა არ ვიცით, ვერც გამოვრიცხავთ და ვერც ვადასტურებთ როგორ იქნება საპარლამენტო არჩევნებისათვის. და ის ადამიანები, ვინც თესტის საგრაფოში არიან წარმოადგენლები რესპუბლიკური პარტიის სიტი პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე რა თქმა უნდა იქნება არჩეული, მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას, ეს ცალსახაა, იმიტომ რომ ის ღრმად არის გარკვეული თვითმართველობის საკითხებში, მას აქვს კონკრეტული ხედვა თბილისის განვითარებასთან დაკავშირებით, ამიტომ ცალსახად იქნება, ასევე იქნება დავით ზურაბიშვილი, თუმცა იქნება შეხვების წარმოდგენა. მე არ გადამიწყვეტია. ძალზე საგანგაშო და სამწუხარო ფაქტი მოხდა აზერბაიჯანის ჟურნალისტთან დაკავშირებით. და ყველაზე საგანგაშო ის არის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო არ იძლევა პასუხებს, თუ როგორ მოხდა ამ ადამიანის საქართველოდან საზღვარზე გადაყვანა. ფაქტობრივად ადამიანი გაიტაცეს ჩვენი ქვეყნიდან, ჟურნალისტი, რომელიც საკუთარი მოვალეობების შესრულების გამო არის დღეს ციხეში, ჩვენი მეზობელი ქვეყნის და არ გვაქვს არანაირი პასუხი, რატომ ვერ დაიცვა ჩვენმა სახელმწიფომ ეს ადამიანი, არ გვაქვს არანაირი პასუხი, როგორ მოხდა საზღვრის გადაკვეთა, როგორ გაატანეს ეს დაკავებული პირი ასე ვთქვათ, აზერბაიჯანელ სამართალდამცავებს, თუ ვინც გაიტაცა, არავინ არ იცის. და საგანგაშო ის არის, რომ საქართველო ნელ-ნელა კარგავს უსაფრთხო ქვეყნის რეპუტაციას, განსაკუთრებით ჟურნალისტთა დაცვის თვალსაზრისით. ყველაზე საგანგაშო ამ მოვლენაში სწორედ ეს არის, რომ ჟურნალისტი იქნა გადაცებული და დღეს ის არის აზერბაიჯანის ციხეში.